გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვალაგებთ გოგოების მაკიაჟს, მოდით აბა ერთად ავირჩიოთ. Blue mascara, ლურჯი ტუში მიყვარს მე, ლამაზია ხოლმე. Glossy lips, ბლესკი გიყვარს? კი, მოდი პირველზე. Silver metallic shadow, კი, მიყვარს, კარგია ხოლმე. რა არის ეგ? აი, ნაცრისფერი წენები. აი ესეთი. ტუჩის ფანქარი. Ombre. ჯერ ძალიან მუქი რო არის ხოლმე და მერე უფრო ღიაში რო გადადის. მოდი მეხუთეზე. მოდი მეხუთეზე. Blushed lips, ანუ blushed რას ნიშნავს არ ვიცი. კაი. მერვეზე. პრინციპში ვიცი, მაგრამ ტექნიკა არ ვიცი თვითონ როგორ კეთდება. პირველზე უნდა blush. Fresh makeup, ახალი მეიკაპი, კი ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. არა, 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 არა. მეათეზე. თეთრი. White. თეთრი წენები, კაი, მეშვიდეზე. ტუშიც თეთრი იყო. ჩრდილი. და მე-19 მაინც სხვა ადგილი აღარა გვაქვს, 90-იანების მეიქაპი. მოგეწონა? კი, ბევრი ლაიქები და კომენტარები გვიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი, ჩვენთან ერთად დარჩით და 500 ლაიქი და მეორე ნაწილი იქნება. პაკა!